ჩვენთვის ეს გამოფენა ალბათ არის აღმოჩენა მამაში ფოტოგრაფის. ანუ რეალურად კი ვიცოდი რომ ფოტოგრაფია მამა. მაგრამ აი სხვანაირად გრძნობ ამ ყველაფერს. ძირითადად მაინც ხო ის არის მამა არის და ვერაფასებ რაღაცებს და როდესაც გარდაიცვალა გადავწყვიტე რომ გავაკეთო ამის არქივი, დავასკანირო ფირები და მან დაიწყო კინო ნამდვილი, იმიტომ რომ ძალიან ისეთი აღმოჩენები გავაკეთე, რაც მე მგონი წარმოუდგენელი იყო. ამ გამოფენასაც შეეხება კოლგას ფარგლებში ტარდება. არ იყო ადვილი ამის გადარჩევა, იმიტომ რომ რადგან ავტორი მე არ ვარ, ვერ ხვდებოდი რა ჯობია და როგორ. მაგრამ ამას მაინც მოახერხე, იმიტომ რომ რაღაცნაირად ვიგრძენი ის განწყობა, ის მრავალწახნაგობა, დოკუმენტალისტიკაც არის, ხატული ფოტოგრაფიაც არის. ძირითადად დაუდგმელია ყველაფერი აბსოლუტურად. იმ პერიოდი ძალიან დამახასიათებელი ხელწერით და ესეთი მომენტებით, რომლებიც ვერც კი წარმომედგინა და ძალიან კმაყოფილი ვარ მამას როგორც ფოტოგრაფის.